სამშვიდობისა ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა მეინანა რობაკიძე ვარ ჩვენ დღევანდელი თემა გახლავთ საკმაოდ საინტერესო რომელმაც მოიცვა დღეს აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი და იქ შეკრებილი საზოგადოება სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და რაზე იყო საუბარი ხებოდა საქართველოში დასაქმებისა და პროფესიული განათლების ხელშემწყობი პროექტების დაფინანსებას რომელიც ევროკავშირის მიერ ხორციელდება და რატომ გააკეთა ეს ევროკავშირმა რა სარგებელი მოაქვს ამ ყველაფერს საქართველოსთვის კონკრეტულად საზოგადოებისთვის და საზოგადოების იმ ნაწილისთვის იმ სათუთი ნაწილისთვის რასაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ქვია სწორედ ამ თემასთან სასაუბროთ დღეს პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ ლიკა კილაძე განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრის დირექტორი ნათია ნამიჭეიშვილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ბავშვთა დღის ცენტრი ჯადოსნური სამყაროს წარმომადგენელი ნატო ქოპულაძე განათლების სამინისტროს მულტიდისციპლინური გუნდის წევრი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამართლებრივი ადვოკატირების დასავლეთ საქართველოს ჯგუფის ხელმძღვანელი ადვოკატი ქეთევან სვანიძე. ასევე პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ სტუდენტები, რომლებიც პროექტის ფარგლებში აქტიურად არიან ჩართულები და საინტერესოა მათი მსჯელობა რამდენად მნიშვნელოვანია, აი მათი თანასწორების ჩართვა სხვადასხვა პროექტებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თანასწორები აქვს. ყავს მემხედველობაში რა თქმა უნდა და რასაკეთებენ ეს სტუდენტები ესენი არიან დარინა სალდაძე და სოფიო ორმოცაძე სამართლებრივი სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტი გახლავთ სოფიო კაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლები არიან ესენი და ისინი თავიანთ თავზე ალბათ თვითონ ისაუბრებენ ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და პირველ რიგში მაინც ალბათ საინტერესოა რატომ ხდება ევროკავშირის მიერ ამ პროექტების დაფინანსება რას უწყობს ეს ხელს და რატომ გადაწყდა რომ ეს პროექტი საქართველოში განხორციელებულიყო. გავწერი კაცო შეიძლება. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის და მესალმები ტელემოყურებელს. ძალიან კარგი კითხვა, რატომ აკეთებს ამას ყველაფერს ევროკავშირი? იმიტომ აკეთებს, რომ საქართველოს აქვს აღებული გეზი ევროპული არჩევანისკენ. შესაბამისად არის მთელი რიგი სფეროები, რასაც სჭირდება ევროპული სტანდარტებთან მიახლოება, მათ შორის ეს არის განათლება და პროფესიული განათლების და დასაქმების სფერო. ამ მიმართულებით ასევე წლებია ჩვენ გამოწვევებს განვიცდით და დასაქმების მიმართულებით საკმაოდ მრავლად აგვაქვს პრობლემები სხვადასხვა კონკრეტული სეგმენტებში. ევროკავშირმა სულ ჯამში ამ პროფესიული გადამზადების და დასაქმების პროგრამის ხელშეწყობისთვის გამოყო 27 მილიონი, რომელიც უკვე საქართველოში მეორე წელიწადია იხარჯება. რა თქმა უნდა, თანხების გადანაწილება ხდება სხვადასხვა მიმართულებით და სამთავრობო სტრუქტურები აქტიურად არიან ჩართულები ამ პროცესებში და ევროკავშირის ექსპერტები უწევენ მათ კონსულტირებას და ასევე ეხმარებიან სხვადასხვა რეფორმების ინიცირებაში, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე ეთმობა არასამთავრობო სექტორის მიერ სხვადასხვა საპილოტე ან მნიშვნელოვანი ინიციატივების წამოწყებას და განხორციელებას. სწორედ აი ამ მეორე მიმართულების ნაწილია ის პროექტი, რომლის პრეზენტაციაც დღეს უნივერსიტეტში შედგა. და ჩვენი ორგანიზაცია დღეს მოვაწყოთ პრეზენტაცია ჩვენი, ასე იგი, შემო პირთა პროფესიული გადამზადების და დასაქმების პროგრამისა, რომელიც მომავალი ორი წლის განმავლობაში განხორციელდება საქართველოს 4 რეგიონში. იმერეთის რეგიონში, აჭარაში, კახეთსა და ქალაქ თბილისში. და ეს პროექტი ითვალისწინებს და შეშმოპირთა დასაქმების საპილოტე მოდელის გავრცობას და მის მიღებული შედეგების გავრცელებას ამ სამიზნე რეგიონებში, რაც თავის მხრივ გულისხმობს ინდივიდუალური მიდგომებით შეშმოპირთა დასაქმებას. რა თქმა უნდა, ამ პროექტში აქტიურად იქნება ჩართული დამსაქმებელთა სექტორი და წარმოდგენილია ძირითადად ბიზნეს სექტორი, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ როგორც სახელმწიფო, ისე არასახელმწიფო სხვა ტიპის ორგანიზაციებთან, რათა მათ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაასაქმონ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე თავიანთ საწარმოებში. ასევე აქტიურად ამავე პროექტის ფარგლებში ვმუშაობთ ჩვენ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაზე.
იმიტომ რომ დასაქმების პროცესი და თუნდაც ვთქვათ ინტეგრაციის პროცესი ეს არ არის ერთი კონკრეტული მხარის მიერ გადასაწყვეტი საკითხი და მხოლოდ კონკრეტული პირის სამუშაო ადგილზე მიმაგრება ან დასაქმება არ ნიშნავს ვთქვათ ზოგადად სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაციის კუთხით არსებული პრობლემების მოგვარებას ამდენად ჩვენ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასაც აქტიურად მუშაობთ და საბოლოო ჯამში მიზანი აი ამ მოდელისა და ზოგადად თვითონ შინაარსი არის ის რომ თითეული შუშუმო პირი რომელიც სამუშაოს მაძიებელი ის ფასდება თავისი ინდივიდუალური უნარებით, ხდება მისი არაფორმალური, ფორმალური და პროფესიული განათლების მიმართულებით არსებული საჭიროებების დადგენა და შესაბამისად აი აღნიშნული მიმართულებით შესაბამის სერვისებში ჩართვა, ის იღებს პროფესიულ განათლებას და შემდეგ მიდის დასასაქმებლად. თუმცა მეორე მთავარი ასე ვთქვათ, მიდგომა არის ის, რომ პროფესიული განათლება, რომელსაც ჩვენს ბენეფიციარებს ვთავაზობთ, მაქსიმალურად არის მიახლოვებული თანამედროვე შრომის ღია ბაზარზე არსებულ მოთხოვნებთან, ანუ იმ მოთხოვნებთან, რომელსაც დამსაქმებლები დღეს უყენებენ სამუშაოს მაძიებლებს და ამით ხელს ვუწყობთ შრომის ბაზრის მოთხოვნებისა და სამუშაოს მაძიებელთა უნარების და შესაძლებლობების თანხვედრის მიღწევას. სწორედ ეგ არის ერთ-ერთი მთავარი საკვანძო საკითხი, რომელიც როგორც წესი ეხმარება ხოლმე დასაქმების პროცესების უკეთ და წინ წაწევას. არსებობს შრომის ბაზრის ინდიკატორები, რომელიც საერთაშორისო მცნებაა და არსებობს სხვადასხვა ტიპის სუბსიდირებული სამუშაო ადგილები, რომლებიც ერთ-ერთი ასე ვთქვათ, კარგი გამოსავალია იმისთვის, რომ ვთქვათ, სპეციალური ჯგუფების დასაქმება და არა მხოლოდ სპეციალური ჯგუფების, არამედ ზოგადად ადამიანების დასაქმებას უწყობს ხელს. აი მთელი ეს ტიპი ეს ჩამონათვალი საკითხებისა არის შეთავაზებული ევროკავშირის მიერ გადასაჭრელად აი ამ დიდი პროფესიული განათლების და დასაქმების პროგრამის ფარგლებში. და ეს არის არაჩვეულებრივი ფორმა, ეს არ არის დაუშვათ რაღაც დახმარება ადამიანების. ეს ძალიან კარგად აღნიშნავთ თქვენ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება იმას ნიშნავს, რომ ყველამ გავიგოთ ჩვენ რომ ეს ადამიანები არიან მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების და მათ იგივე უფლებები გააჩნიათ, იგივე საჭიროებები გააჩნიათ, რაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს და რაღაც ალბათ რაღაც ნაწილში ჩვენზე მეტი განათლება აქვთ მიღებული და მათი კონკრეტულ ადგილებზე დასაქმება მხოლოდ მათთვის არ არის საინტერესო. ალბათ ეს იმ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისთვისაც საინტერესოა, ვისაც კონკრეტული სამუშაოს შესრულება ჭირდება. იმიტომ რომ ესენი არიან გადამზადებულები, მიღებული აქვთ განათლება, სხვადასხვა სპეციფიური განათლება და ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც უნდა იმუშაონ და იყვნენ ჩვენს გვერდით. როდესაც 27 მილიონი ზია საუბარი, გავწონათო თუ შეიძლება თქვენ შეგაკითხებით და ამას ჩვენ ვაჟღერებთ პირდაპირ ეთერში, ბუნებრივია საზოგადოება, როცა ციფრებს ისმენს და მაღალ ციფრებზეა საუბარი, აქ სკეპტიკური დამოკიდებულება ყოველთვის იქნება. მეორე წელია პროექტი მიმდინარეობს, ჩვენ არ ვამბობთ ახლა პროექტის შინაარსი, არა, ჩვენ აი რამ გამოიწვია ამ პროექტის განხორციელება, რატომ არის აუცილებელი, ხომ? აი ნაწილობრივ თუ შეგიძლიათ გააცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, სად იხარჯება ეს თანხები, ხმარდება ეს თანხები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები რამდენად სარგებლობენ ამ თანხებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა შეკითხვისათვის. და როგორი ფორმით, რა თქმა უნდა, იქნება? კი ბატონო, მე შემიძლია პასუხი გავცე იმ ნაწილში, რამდენად მე თვითონაც ჩართული ვარ აი ამ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტების განხორციელებაში, ვარ ერთ-ერთი პროგრამის, ბაგაბაღის სახსრე პედაგოგის პროგრამის ხელმძღვანელი. მინდა ვთქვა, რომ აი ეს პროფესიული პროგრამები, რომლებიც ევროპული სტანდარტებით ხორციელდება, ეს არის პირველი ნაბიჯი საქართველოში, როდესაც აბსოლუტურად ყველა პროგრამა, პროფესიული პროგრამა მოექცევა ევროპული სტანდარტის ქვეშ, ქუდის ქვეშ, ესე რომ ვთქვათ. ანუ ეს პროგრამები აღჭურვილია არა მარტო ვთქვათ ლიტერატურით, მასში ჩადებულია, რომ კადრმა, სპეციალისტებმა ეს პროგრამები განახორციელონ ხარისხიანად, ასევე ყველა იმ აღჭურვილობით, რაც ჭირდება თითოეული პროგრამის განხორციელებას ხარისხის მისაღწევად. ამდენად ეს თანხას უბრალოდ იხარჯება ამაში, რომ პროგრამების მომზადება, სახელმძღვანელობის თარგმნა თუ შექმნა, იმ ტექნიკური თუ სხვადასხვა სასწავლო აღჭურვილობის შეძენა, რომელიც გადაეცემა ყველა იმ განახორციელებელ ორგანიზაციას, რომელიც განახორციელებს პროფესიულ პროგრამებს. ეხლა ვის ხელეწიფება და ვის შეუძლია განახორციელოს ეს პროგრამები? ეს ხორციელდება საქართველოს მასშტაბით. ხარისხის განვითარების ცენტრი ახორციელებს აი ამ პროგრამების აკრედიტირებას და გვეხმარება
programis khamtsvanelebs kharisxiera da nergotes programa da qvelas sheudzlia miigos monatsiloba visat survili aqs da vins minimalu standards apmaqopilebs kho es aris saganmanatlebo erteuli es aris parti tusrno qopa profesiul kadri tusrno qopa gamotsdileba da ase shemdeg mat choris ak chartuli aria sazogadobrivi kollejebi sakhmtsipo universitetebi kerdze kollejebi da sva iseti organizatsiebi romlebsats aqt gamotsdileba profesiul sakmianobisa მითა თქვა რომ წერტილი სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩართულია აი ამ პროფესიულ პროგრამის განხორციელებაში ჩვენ 11 პროგრამას შევეჭიდეთ ასე ვთქვა უკვე პროგრამა აკრედიტაციის პროცესშია და ალბათ სულ მალე უკვე დადებითად დასრულდება ყველაფერი და შეგვიძლია უკვე გამოვაცხადოთ მიღება ამის შესახებაც საზოგადოება ფართოდ მიიღებს ინფორმაციას სწავლება ამ პროგრამებში არის უფასო და დიპლომიც არის აღიარებული შესაბამისად ევროპის სტანდარტების რა შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ხო? რა თქმა უნდა, ეს პროგრამა გათვლილია ნებისმიერი ადამიანისათვის, ვისაც შეუძლია პროფესიაში შესვლა, ვისაც შეუძლია აითვისოს პროფესია და ხარისხიანად განახორციელოს. ჩვენ მანამდე ცახორციელები მაგალითად კოლეჯ იბერია, მე როგორც მულტიდისციპლინარული გუნდის წევრი, მე უშუალო შეხება მაქვს კოლეჯ იბერიასთან, რადგანაც ჩვენი შეფასებით, გადამისამართებით, რეფერირებით არაერთი სტუდენტი სწავლობს, რომელსაც სხვადასხვა საჭიროებები თუ შეზღუდული შესაძლებლობა აქვს. ისინი სწავლობენ სხვადასხვა ეტაპებზე, სხვადასხვა ხარისხის დიპლომით, ანუ მათი საჭიროებებიდან და მათი მოთხოვნილებებიდან და ინტერესთა სფეროდან გამომდინარე. რის შემდგომაც უკვე შემდეგ ხორციელდება მათი დასაქმება და კომოტოლიკას ორგანიზაცია კუთაისის განათლების განათლების დასაქმების ცენტრი ძალიან აქტიურად ახორციელებს ამ პროცესს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა ვუთხრა ამ ცენტრს და მის ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ ამ წუთას მე პირადად ანალოგის სხვა ორგანიზაცია არ მეგულება, ძალიან კარგი შედეგებია და ზუსტად ეს შედეგები ვიხილეთ დღეს პრეზენტაციის პირველ ნაწილშიც. ასე რომ აი 27 მილიონიანი პროგრამა აისახება თითოეულ მოქალაქეზე და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეც, რომელთათვისაც ადაპტირება ხდება, შენობა იქნება, ეს სასწავლო ინვენტარი იქნება, აღჭურვილობები იქნება, მორგება ხდება მათ საჭიროებებზე, რათა მათ გაუადვილდეთ ინტეგრაცია, გაუადვილდეთ პროგრამის ათვისება და მათზე მორგებული მათი საჭიროებიდან გამომდინარე ხარისხები ცოდნა მიიღონ. რის შედეგადაც ისინი იქნებიან რეალიზებული უკვე საზოგადოებაში. დიდი მადლობა, გავწონკეთევან სამართლებრივი ადვოკატირების ჯგუფის ხელმძღვანელი ხართ, არ შემეშალოს ამოვიკითხე. საინტერესოა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები. მე მესმის ხართ, ჩვენ კანონ პროექტს ვერ წავიკითხავთ აქ და ამას მთელი ერთი გადაცემაც არ ეყოფა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი უფლებები, რა უფლებები აქვთ ამ ადამიანებს და რამდენად არის მათი უფლებები დაცული? 2014 წელს მოახდინა საქართველოს პარლამენტმა რატიფიცირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კონვენციის, რომელიც არის 2006 წლის მიერ გაეროს მიერ მიღებული. უკვე გვაქვს ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც უკვე საშუალებას იძლევა, რომ დავიცვათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები. და ალბათ თქვენ კითხვა გექნებათ, ხო, ნუ რა, მანამდე არ ხდებოდა ამ პირთა უფლებების დაცვა? Ну ხდებოდა, მაგრამ არა ინფორმით, როგორც უკვე დღეს. ანუ კონსტიტუციაში იყო ჩანაწერი, რომ კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი, მაგრამ სამწუხაროდ კონსტიტუციის ეს მუხლი ვერ წვდებოდა ამას სამართლებრივად. ანუ ჩვენი პროექტის მიზანი გახლავთ ის, რომ ამ პირთა უფლებები დავიცვათ, არა მარტო ქუთაისში, არამედ დასავლეთში. დავიცვათ ის, რომ დავიცვათ ეს პირები დისკრიმინაციისაგან და დავამკვიდროთ სასამართლო წარმოება, ანუ სარჩელით ძალიან ბევრი მიმართულებით ვიმუშაოთ, მაგრამ პრაქტიკა დავამკვიდროთ ამ კუთხით, იმიტომ რომ ბევრი სარჩელი როდესაც შევა ანტიდისკრიმინაციული კანონიდან გამომდინარე, კონკრეტულად რომელიც მოიცავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დისკრიმინაციის ფაქტებს, უკვე სასამართლო წარმოება ამ მხრივ განვითარდება და მხოლოდ იურისტთა ასოციაცია და სახალხო დამცველი ამ ესე რომ ვთქვათ, ფაქტებს ვერ წდებოდა, ანუ მათი კომპეტენცია რა თქმა უნდა დიდი იყო, მაგრამ უკვე ეხლა შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ კონკრეტულად მხოლოდ ამ პრობლემებზე ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა, ეს არის 13 თვიანი პროექტი, ჩვენ უკვე მეორე თვეა ვმუშაობთ ამ საკითხებზე. დასავლეთში აი
მართლა ბევრი საკითხია ისეთი, რომელიც არ ვიცოდით და ნელ-ნელა ხდება ამ ფაქტების გამოაშკარავება და მე იმედი მაქვს ჩვენ ჯგუფთან ერთად, ამ ჯგუფში არიან ადვოკატები, იურისტები, არიან სტუდენტები, რაც მისასალმებელია ის, რომ მომავალმა თაობამ ანუ დაიწყოს ამ თემების მუშაობა. ჩვენი გადამზადება მოხდა ევროპული, ამერიკული გამოცდილებიდან გამომდინარე და შესაბამისად მოტივაცია არის ძალიან მაღალი, რომ ეს არ მოხდეს მხოლოდ სიტყვიერად, ის რა ვალდებულებად ჩვენმა სახელმწიფომ აიღო და ეს არ დარჩეს ფურცელზე და ასევე შესაბამისად უკვე სამართლებრივად ესე გავყარებული ვართ და იურისტებს შეგვიძლია უკვე კონკრეტულ სამართლებრივ ჭრილში, ჩარჩოში მოვაქციოთ ეს პრობლემები და მხოლოდ ეს არ იყოს დაუშვათ საუბრის თემა და ამას თავისი მსვლელობა მიეცეს, რათა პრაქტიკა განვითარდეს ამ კუთხით და შემდეგ ამ პირებს ქონდეთ ესე რომ ვთქვათ სამართლიანობის განცდა და ის პირები, ანუ ამათი უფლება ცალკე არ არსებობს, ისინი არიან თანასწორები და საზოგადოებაში ისევე როგორც ყველა ადამიანი თანასწორია კანონის წინაშე, ეს არის კონსტიტუციური პრინციპი. ჩვენ უბრალოდ ამ კანონით და ამ გაეროს კონვენციით ზურგი გავიმაგრეთ, ესე რომ ვთქვათ, თორე არაფერი არ შეცვლია. უბრალოდ ჩვენ უნდა დავიცვათ მათი უფლებები და იმიტომ უნდა მოხდეს დღეს ეს, რომ ხვალ და ზე უკვე როდესაც ამდენი ვალდებულება გვაქვს ევროკავშირთან აღებული ასოცირების შეთანხმებით და ასე შემდეგ, აი ამ თემებზე ჩვენ საუბარი აღარ მოგვიწიოს, იმიტომ რომ სამართლებრივად, ესე რომ ვთქვათ, გამართულები ვიყოთ. რაც შეეხება აქვე დავამატებ, პრობლემები ძალიან ბევრია და სამართლებრივად რომ მოვაგვაროთ ეს პრობლემა, კიდევ არის საზოგადოების დამოკიდებულება და საზოგადოებრივი სტიგმის პრობლემა, რასაც უკვე ხვდებით მეორე თვია და ეს ცოტა არ იყოს შემაშფოთებელია. ამ მხრივ ალბათ ძალიან ბევრი მუშაობა არის საჭირო. და ალბათ ძალიან ბევრი ინფორმაციის მიწოდება მინდა, რომ თქვენი ეთერი, ასე რომ ვთქვათ, გამოვიყენო და ყველა იმ სვენელს მიმართო, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, რომელიც ახლა თქვენს გადაცემას უყურებენ, რომ მოგმართონ მათ და ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ მთელი დასავლეთ საქართველოს მასშტაბით, ეს არა მარტო იმერეთის რეგიონში, მივიდეთ პირადად მათთან ყველა პრობლემის ირგვლივ, რაც შეგვიძლია, გაუწიოთ კონსულტაცია და ეს კონსულტაცია ცია შემდეგ უკვე დისკრიმინაციის ფაქტებით, რაც იქნება ყველაფერი სასამართლოს წარმომადგენლობა და ასე შემდეგ. ქაბატონ ქეთი, დისკრიმინაციის ფაქტები არსებობს რეალურად? დიახ, რეალურად არსებობს ძალიან ბევრი. ჩვენ ხომ არ დავასახელებთ დაუშვათ კონკრეტულად გვარს და სახელს, შეიძლება რომ იმე ფაქტი გვითხრათ. იცით, თქვენთვის ყველაზე მეტად აღმაშფოთებელი დაუშვათ და მიუღებელი დისკრიმინაციის ფაქტები, რა თქმა უნდა, არსებობს. აი რომ დავიწყოთ, დასაქმება იყო და მოდი დასაქმებაში არსებობს ძალიან ბევრი, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ აქვთ შესაძლებლობა თუნდაც მუშაობა დაიწყოთ ამ ფაქტით აქედან გამომდინარე, რომ ისინი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან. დამოკიდებულება, დისკრიმინაცია, ანუ დამოკიდებულება, ილახება მათი უფლებები ყოველი ფეხის დაბისზე და ეს არის აბსოლუტურად რეალური. ანუ ბევრ სფეროში ხდება ეს, ბევრ სფეროში და აი თუნდაც ის რომ რაღაც ცნობა ჭირდება, შეიძლება არ მისცენ, რაღაც დაბრკოლება შეუქმნან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრია და უკვე კონკრეტიკა რომ მიდის და შესაბამისად უკვე კონკრეტულად მიდიხარ წინააღმდეგ ან იმ სტრუქტურის, ან იმ კერძო სფეროს წარმომადგენლის, ეს უკვე სხვა სამართლებრივია, მაგრამ ზოგადად ყოველდღიურად ჩვენთან მოდიან ადამიანები, რომლებიც მოგმართავენ თხოვნით და უკვე ჩვენ ვმუშაობთ ამ საკითხებზე, როგორ დავეხმაროთ მათ და შესაბამისად უფრო აქტიურად გეგმავთ კიდე მუშაობას და იმედი მაქვს, რომ ეხლა თქვენი ტელეეთერიც ამ მხრივ იქნება გამოყენებული, რომ ეს ადამიანები ამ ინფორმაციას გაიგებენ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. გავკავშირდებიათ. ძალიან კარგი. ქაბატონ ქეთი, ან თქვენ ახსენეთ, რომ სტუდენტები არიან ჩართულები, ასევე ქაბატონმა ნატომ ახსენა, რომ ამ პროცესებში არიან ჩართულები სტუდენტები და გაგიწერეთლი სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, რა კუთხით ახართ ჩართულები, საინტერესო, აი რა საქმიანობა გიწევთ? დიახ, გეპასუხოთ. ანუ აღნიშნული პროექტი, რომელიც ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამართლებრივ ადვოკატირებას, ქუთაისში არის შემდგარი ამ
სამი ადვოკატისაგან და ვართ 4 ანუ სტუდენტი იურისტი, რომლებიც დახმარებას უწევთ თავად იურისტებს, რომ კონკრეტულ შემთხვევაში ბენეფიციარი, რომელიც მოვა და მოვა თავისი პრობლემით, გვეუბნება, რომ ის გახდა დისკრიმინაციის მსხვერპლი, თუმცა მოგეხსენებათ, რომ კონკრეტულ შემთხვევაში რომ დადგინდეს დისკრიმინაციას ქონდა თუ არა ადგილი, ეს არის ძალიან დიდი სირთულესთან არის თვითონ დაკავშირებული, ამიტომ რომ ხშირ შემთხვევებში წერილობითი დოკუმენტაცია ამასთან დაკავშირებით არ არსებობს და იგივე მოწმეთა ჩვენებებით და ახსნა განმარტებებით გვიწევს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე გასვლა, რომ დაბამტკიცოთ კონკრეტული დისკრიმინაციის ფაქტი. ამიტომ შესაბამისად ამის კონკრეტული ფაქტის დადგენა არის ძალიან დიდი სირთულესთან დაკავშირებული, ამიტომაც ჩვენ დახმარებით იურისტებს, რომ კონკრეტულ შემთხვევაში ასეთი ახსნა განმარტებები იქნას ჩამორთმეული მოწმეების მიერ, უშუალოდ შეხვედრები გაიმართოს ბენეფიციარებთან, რომლებიც თვლიან, რომ მათი უფლებები დაირღვა, და გარდა ამისა ჩვენი პროექტის მიზანი არის ისიც, რომ ცნობიერება შეზღუდულის შეძლების მქონე პირებთან დაკავშირებით ამაღლდეს საზოგადოებაში, სხვადასხვა ღონისძიებები, შეხვედრები იქნას განხორციელებული ამა თუ იმ ორგანიზაციებთან, დღის ცენტრებთან, რაც უშუალოდ აქვთ ურთიერთობა შეზღუდული შეძლების მქონე პირებთან და ამსეთ საკითხებთან, და თითოეული ამ ღონისძიების ორგანიზებაში ვიღებთ ჩვენ სტუდენტებით მონაწილეობას იურისტებთან ერთად და ვქმნით ამ პროექტს, რომელიც მნიშვნელოვანი საშუალებაა ქუთაისში მცხოვრების შეზღუდული შეძლების მქონე პირებისათვის, რომ მათ დაიცვან თავიანთი უფლებები და ამისთვის ეს პროექტი არის მათთვის შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა ამ ახალგაზრდა ასაკში საკმაოდ სერიოზულ საქმეს შეეჭიდეთ. ეს არ არის ახალისო საქმე. თქვენი პროფესია არის საკმაოდ რთული, მაგრამ ეხა სპეციფიკა გაქვთ არჩეული, ასევე რთული, და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მე მესმის ახლა ტელემაყურებლის ძალიან დიდი ნაწილისთვის შეიძლება არ იყოს თუნდაც ეს გადაცემა და ამ გადაცემის მოსმენა აუცილებელი, მაგრამ მერც მომეთ არიან ადამიანები ჩვენს გვერდით, ვისაც კი ჭირდება დახმარება, ვისაც აუცილებლად უნდა ქონდეს ინფორმაცია თუ რა უფლებები გააჩნიათ მათ, და კონკრეტულად ჩვენ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე ვსაუბრობთ. ამიტომ აუცილებელია და ძალიან კარგია და ძალიან საჭიროა, როდესაც ახალგაზრდები არიან ჩართულები ამ პროცესში. სოფიოს მინდა შევეკითხვა, თქვენ როდესაც მუშაობთ, გასაგებია სოფიოსგანაც მაინტერესებს ინფორმაცია რა კუთხით ახართ დატვირთული, მაგრამ საინტერესოა შემდგომში თქვენ როგორ ახდენ ზემოქმედებას იგივე თქვენს თანატოლებზე. მე მესმის, რომ პროფესია და პროფესიით ხართ დაკავებული, მაგრამ როგორც ადამიანური თვალსაზრისით დაუშვათ რა ინფორმაციას ავრცელებთ თანატოლებში, რომ ისინი განაწყოთ სულ სხვაგვარად და სტიგმა მოიხსნას საზოგადოებაში. პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ამ პროექტში მეც როგორც დარინე ვარ ჩართული სტაჟიორი იურისტი და ვეხმარებით ძირითადად იურისტებს სამართლებრივი კონსულტაციების გაწევაში. თუმცა რაც შეეხება უშუალოდ ინფორმაციის გავრცელებას, ამ მხრივ ჩვენი თაობა ბევრად უფრო წინ დგას, ვიდრე ძველი თაობა, იმიტომ რომ უკვე არის საზოგადოებაში, უკვე ბევრი დიდი ხნის განმავლობაში იციან ადამიანება, რომ მათ აქვთ უფლებები და ეს უფლებები აქვს ყველა ადამიანს და ზოგადად ადამიანის ნიშნის მიხედვით ხდება უფლებების მინიჭება და არა რაიმე სხვა ღირებულების, ეს იქნება კანისფერ თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, არ არსებობს ცალკე უფლება როგორც ასეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების. ეს არის ყველა თანასწორი ადამიანის უფლება, რომელიც ძირითადი უფლებათა ფუნდამენტს წარმოადგენს, და რეალურად ჩვენ მისა რაც არის, ჩვენ ხვდებით საზოგადოების სხვადასხვა წევრებს, მათ შორის სტუდენტებს, და ვავრცელებთ ინფორმაციას აღნიშნული პროგრამის ფარგლებში, თუმცა განათლების სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ უფლებათა მიმართულებით ადამიანთა ინტელექტუალურ დონის განვითარება და ასევე უშუალოდ მოწყვლა ჯგუფების თაობაზე უფრო მეტი ინფორმაციის მათთვის მინიჭება. შესაბამისად ამ ეტაპზე რეალურად ჩვენი პროგრამის ფარგლებში სხვა ეტაპზე არის გათვალისწინებული უშუალო ტრენინგ სემინარების ჩატარება, მაგრამ რეალურად მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით ჩვენი საზოგადოებები, ჩემი თაობის წევრები ზადარიან იმისათვის, რომ მიიღონ ეს ადამიანები, მიიღონ ისეთები, როგორებიც არიან, და შექმნან გარემო, რომელიც არ იქნება შეზღუდული. დღეს ჩვენ არ ვყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, ჩემი სუბიექტური აზრით არ არსებობს, არსებობს მხოლოდ შეზღუდული გარემო. როდესაც მოახდენს სახელმწიფო და საზოგადოებას სრულფასოვნად იმის გაცნობიერებას, რომ ჩვენ გვაქვს შეზღუდული გარემო და ამის ადაპტაცია უნდა მოხდეს სრულად, შესაბამისად მაქსიმალურად იქნება ყველა ადამიანის და ყველა მოწყვლადი ჯგუფის მქონე პირთა უფლებები მაქსიმალურად დაცული.
შეზღუდული გარემო, რომელიც არ არის ერთ სივრცეში რაღაც მოყვანილი და თითქოს არის მცდელობები და ძალიან კარგი ადრე ესეც არ იყო, არის რაღაც საჭიროებები გათვალისწინებული, თუმცა ერთიანობაში რაღაც ვერ მოდის. ბევრჯერ ვლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ ამ გადაცემაში ამ თემაზე და სულ მაქვს რაღაც ეს ძალიან დიდი სურვილი მეპირადად და მათ კიდევ საჭიროება იმისა, რომ იყოს ტრანსპორტი, ტრანსპორტში ასვლის საშუალება მიეცეთ ამ ადამიანებს, ორგანიზაციებში შესვლის საშუალება მიეცეთ და მხოლოდ პირველ სართულზე არ იყოს მათთვის რაღაც საჭიროებები გათვალისწინებული, მათ უნდა ჰქონდეთ შემდგომ სართულებსაც რომ ავიდნენ და მარტო ამით არ შემოიფარო. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ასე უცებ არ მოწესრიგდება ხომ, გამბრძანლიკა? თან გარემოში არის გულისხმობა მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური გარემო. გარემო არის თქვათ სამართლებრივი საზოგადოება, არსებობს თქვათ ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ნამდვილად არ არის ხელშემწყობი იმისთვის, რომ შემოპირების თქვათ სრულფასოვანი სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია მოხდეს. ასევე გარემოში გულისხმობა ზოგადად საზოგადოებრივი დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ დიდი თემაა, რაც უფრო ღრმად მიდიხარ, უფრო და უფრო მეტი სირთულეები იჩენს ხოლმე თავს და შესაბამისად ეს არ არის ადვილი პროცესი და არ არის ერთ და ორ წელიწადში გადასაწყვეტი საკითხები. ევროპულმა საზოგადოებამაც კი წლების ადრე დაიწყო ამ პროცესებზე ზრუნვა და რეფორმების განხორციელება, თუმცა დისკრიმინაციის ფაქტებს იქაც კი მრავლად ხვდებიან. ყოველ შემთხვევაში ასე აკეთებენ დეკლარირებას ის ორგანიზაციები თუ ექსპერტები, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ. თუმცა ალბათ ნამდვილად მისასალმებელია და სასიხარულოა ის ფაქტი, რომ საქართველოს მთავრობამაც ამ მიმართულებით გადადგა პოზიტიური ნაბიჯები და პირველი პოზიტიური ნაბიჯი იყო სწორედ კონვენციის რატიფიკაცია. კონვენციის შემდეგ ვიცით, რომ პირველი თანდევი პროცესი იყო 2014-2016 წლების შუშმუქთა თანაბარი უფლებებით უზრუნველყოფის სამოქმედო გეგმა, რომლის ერთი თავი მაგალითად მთლიანად დაეთმო შრომისა და დასაქმების საკითხებს, თუმცა 13 თავისაგან შემდგარი სამოქმედო გეგმა ეხება როგორც პროფესიულ განათლებას, ისე გარემოს მოწყობას, ისე სამართლებრივი ჩარჩოს ორგანიზებას და აი ამ გეგმის განხორციელებაში ჩართული არიან პასუხისგებელ პირებად სხვადასხვა უწყებები, ზედმეტად სამთავრობო სტრუქტურები და ასევე დაინტერესებულ მხარეებად არიან განსაზღვრული დონორი ორგანიზაციები. რაც შეეხება თავად გეგმის განხორციელებას, განხორციელებაში პრობლემები არის, ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან ცირედი პროცენტული ნაწილია იმ აქტივობებისა და ამ უცნაურებისა განხორციელებული, რომელიც განსაზღვრული იყო, მაგრამ მთავარი ის არის ასევე, რომ არის კეთილი ნება საერთაშორისო ორგანიზაციებისა, ისეთებისა, როგორიც არის ევროკავშირი და საერთაშორისო ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების დეპარტამენტი. ისინი ხელს უწყობენ სხვადასხვა ტიპის პროექტების, სხვადასხვა რეფორმების განხორციელებას, პროექტების პილოტირებას და ეს ყველაფერი ჯამში უკვე მიზანმიმართულია იქეთკენ, რომ ის ცვლილებები იქნეს განხორციელებული, რომელზედაც ჩვენ დღეს პრობლემების სახით ვსაუბრობთ და ზოგადად უკეთესი მომავალი შეიქმნას შუშმ პირებისთვის. გასაგებია, გავუძღოთო თქვენ გინდოდათ დამატება? დიახ, აი დავაბატებ იმას, რომ გარდა იმისა, რომ სახელმწიფომ აიღო შესაბამისი ვალდებულება და ეს გეგმა უნდა შესრულდეს, მე დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ჩვენი ისეთი თვითმართველობის წარმომადგენლები ამ შემთხვევაში მერია გაითვალისწინებს იმას და მომავალი წლიდან ჩვენ ასევე გვექნება თანამშრომლობა და ესე რომ ვთქვათ ტრანსპორტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ადაპტირებული გარემო საერთოდ არ არის ჩვენს ქალაქში და ტრანსპორტი ესო ჭირობა ამ ადამიანებს. ანუ ჩვენ ვერ გავარღვევთ ამ წრეს, თუ ამ პირებს არ ექნება ტრანსპორტი, გადაადგილების პრობლემა ექნება და გარემო საერთოდ არ არის ადაპტირებული. ამიტომ ამ თემასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა მიიღოს ზომები ადგილობრივმა, ისე რომ ვთქვათ, თვითმართველობის წარმომადგენლებმა, თვითმართველი ქალაქის მერიამ, აუცილებლად უნდა და ქალაქის მერმა და შესაბამისად. დიახ, საუბრები მიდის ამ თემაზე, მაგრამ შესაბამისი გადაწყვეტილება ძალიან მალე უნდა იქნეს მიღებული. ანუ უკვე აღარა გვაქვს დრო, რომ დავუშვათ ეს, ამიტომ ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება. სახელმწიფომ აიღო ამის ვალდებულება
და ნელ-ნელა ეს უნდა მოგვარდეს და ეს აუცილებლად შესაბამისად ტრანსპორტით უნდა დაიწყოს და ძალიან ხშირად არის შემთხვევები, აი თქვენ კითხეთ, აი რა არის პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ თავად კორპუსები შესაბამისად ვერ ჩამოდიან ეს ადამიანები, ანუ ხელში ატატებული, აი რამოდენიმე კლიენტი იყო ჩემთან მოსული ამ დღეების განმავლობაში, რომ ხელში ატატება ეს უკვე არის ამ ადამიანის უფლების დარღვევა, რომ ესე გადაადგილდება. ამიტომ აი საკითხები აუცილებლად უნდა მოგვარდეს და ფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვითანაშროლოთ და ვიცი ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა აიღოს ამაზე პასუხისმგებლობა. ძალიან კარგი იყო ის, რომ დღეს შეხვედრაზე იმყოფებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, იმყოფებოდნენ და ეს კიდევ მეტყველებს იმაზე, რომ მათი დამოკიდებულება საკითხის მიმართ არის წარმოადგენს ძალიან დიდ ინტერესს. ესეც ძალიან კარგია, მე მგონი. მაგრამ საქმე უნდა მივიდეს აუცილებლად ბოლომდე. ბავშვთა დღის ცენტრის მუშაობის შესახებ მინდა შეგეკითხო. აი და ასევე მაინტერესებს რა შეიცვალა, იმიტომ რომ შენ დიდი ხანია როგორც ლიკა დავშვათ ამ თემაზე მუშაობ და თქვენ პირველ მერცხლები იყავით დავშვათ და საზოგადოების დამოკიდებულება მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ასეთი. აი როგორ შეიცვალა, როგორ და კიდევ რა არის საჭირო? აკახსენებთ, მოგესალმებით, მეც მივესალმები ტელეკომპანია რიანის მაყურებელს. მადლობა სკეთყვით მოწვევისათვის. რაც შეეხება დღის ცენტრს, მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დღის ცენტრი მართლა ერთ-ერთი პირველი მერცხალი იყო ქუთაისში, რომელმაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა მომსახურება დაიწყო და სერვისის მიწოდებელი გახდა სოციალური მომსახურების სააგენტოს და შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს პროგრამის პარკლებში. დღის ცენტრი ემსახურება 6-დან 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს და მისი მიზანია მათი ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია, ფიზიკური უნარების და შესაძლებლობების განვითარება, მათი გონებრივი და ფიზიკური შესაძლებლობებიდან გამომდინარე საზოგადოებაში ინტეგრაცია, სოციალური ჩართულობის ხარისხის გაზრდა და ამ მხრივ დღის ცენტრი ძალიან ბევრ სერვისს ახორციელებს, ძალიან ბევრ საგანმანათლებლო პროგრამას ახორციელებს და უპირველეს ყოვლისა სახელმწიფო სტანდარტის შესაბამისად ახორციელებს თავის საქმიანობას. რა შეიცვალა? მინდა ვთქვა, რომ თავის დროზე, როდესაც ამ საქმიანობას იწყებდა ქუთაისის განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრი, სულ 2-3 ბავშვით დაიწყო, იმიტომ რომ ჯერ ერთი საზოგადოების დამოკიდებულება, თავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა მშობლების დამოკიდებულებაც ხშირ შემთხვევაში არ იყო ჯანსაღი ამ თემების მიმართ, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღესაც არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მშობლები ცდილობენ შვილები არ გააცდინონ სახლის გარემოს და ყავდეთ ისინი ვთქვათ სახლის პირობებში. მაშინ როდესაც ვთქვათ არის იმის ალტერნატივა და არის იმის შესაძლებლობა, რომ დღის ცენტრებში მათ მიიღონ მომსახურება, მიიღონ ვთქვათ უფრო მეტი განათლება, მიიღონ შესაძლებლობა ქონდეთ უფრო მეტი სოციალიზაციის, თავიანთი უნარების განვითარების და შეიცვალა დღეს ის თუნდაც, რომ დღეს მოთხოვნა დღის ცენტრებზე აშკარად უფრო გაზრდილია. მომართვიანობა მშობლებისაც საკმაოდ მაღალია, რომლებიც დაინტერესებული არიან, რომ მათი შვილები მოხვდნენ აი ამ დღის ცენტრში და მიიღონ დღის ცენტრში დღის ცენტრისგან სხვადასხვა მომსახურება, ის მომსახურებები, რომელსაც ჩვენ მათ ვუწევთ. გარდა იმისა, რომ თქვა ჩვენ აღნიშნე კიდეც სტანდარტის, სახელმწიფო სტანდარტის შესაბამისად ვაწვით მომსახურებას, ეს იქნება თქვა საგანმანათლებლო თუ მათი ყოველდღიური კვების თუ ტრანსპორტირების საკითხებთან დაკავშირებით და იგივე გარემო იმ გარემოს ადაპტირებასთან დაკავშირებით, რა გარემოშიც დღის ცენტრში უწევთ ბავშვებს ყოფნა, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ მათ გავუმჯობესოთ, გავაუმჯობესოთ შინაარსობრივი გარემო, მათი ირგვლივ შემოვიტანოთ ახალ-ახალი პროგრამები და ამისთვის მოვიძიოთ სხვადასხვა მხარდაჭერები ადგილობრივ
საერთაშორისო დონეზე, რათა აი ამ ბავშვებს კიდევ უფრო მიეცეთ ინტეგრაციის შესაძლებლობა და კიდევ უფრო შევუწყოთ ხელი მათი უნიკალური უნარების გამოკვეთას. ამ მიმართულებით ჩვენთან დღის ცენტრში მუშაობს ფოტოსკოლა, სადაც ისინი თავისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ფოტოხელოვნებას ეუფლებიან. ვამუშავებთ ასევე თექაზე. დღის ცენტრთან ახლოს მდებარეობს სოციალური საწარმო, სადაც მათ ვასწავლით და ვეხმარებით იგივე არტ ხელოვნების კურსის განვითარების ფარგლებში, ვთქვათ, ხელის მოტორიკის განვითარებაში, ნატიფი მოტორიკის განვითარებაში, სადაც მათ უწევთ, ესე იგი, ქუილინგის ტექნიკით დამზადებული ბარათების შექმნაში მონაწილეობის მიღება. დიახ, ეს უნიკალური ბარათებია, შეიძლება ვთქვათ, იქედან გამომდინარე, რომ ყოველი მათგანი არც ერთი არ ყავს ერთმანეთს და არის განსხვავებული და შეიძლება მრავალფეროვანი და სწორედ მათი ჩართულობა აი ამ პროცესში ჩვენ გვაქვს ყოველთვის იმ დატვირთვით, რომ მათი არეალი, თქვათ, მათი ცნობიერების კიდევ უფრო გააფართოვდეს და გარდა ამისა ეს თემები გამოვიყენოთ მათი იგივე ფიზიკური უნარების განვითარების თვალსაზრისით. დღეს საუბრობდით იმაზე, თუ რა შეიცვალა და კიდე შემძლია ვთქვა ის, რომ ეს გაცილებით უფრო მაღალია მოთხოვნა დღის ცენტრების მომსახურებაზე, დღის ცენტრების მომსახურებაზე ჩართვის, თუმცა არის უკვე ერთი პრობლემა. დღის ცენტრები დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ, აუჩერული დაფინანსებას იღებს ამ შემთხვევაში სერვის მიმწოდებელი და თვითონ, ესე იგი, ბენეფიცი არის სახელმწიფოსგან, იღებს ვაუჩერს და აი მის რაოდენობა არის შეზღუდული და სამწუხაროდ, ესე იგი, უფრო მაღალია მოთხოვნა, ვიდრე სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ფინანსები იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა მიიღონ მომსახურება დღის ცენტრებში, როგორც 6-დან 18 წლამდე, ასევე ადრეულ ასაკში და ასევე 18 წლიდან ზე. ნათია, თქვენ თქვით, რომ თავდაპირველად იყო 2-3 ბენეფიციარი, რამდენი წლის წინ ხდება ეს? 2008 წელს დაიწყო. 2008 წელს და უკვე დღის ცენტრებში ეს ჩვენი დღის ცენტრი ემსახურება 26 ბენეფიციარს, თუმცა დღის ცენტრი უფრო მეტზეა გათვლილი და ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უფრო მეც გავუწიოთ მომსახურება, ვიდრე ვთქვათ, ეხლა არის 26, თუ კი სახელმწიფოს მხარდაჭერა იქნება უფრო მაღალი. გასაგებია, გავუტონკეთებან, როდესაც აქვს სურვილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, არის კონკრეტული ადგილი, სადაც მას შეუძლია იყოს ადაპტაცია, განიცადოს რაღაცნაირად ინტეგრირება მოხდეს მისი საზოგადოებაში, ამ შემთხვევაში ირღვევა თუ არა მისი უფლებები, როდესაც არ არის ვაუჩერი და მას კონკრეტულად იქნებს სწორედ ამის გამო მოუწიო საფრთხე ჯდომა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ მათი ინტეგრირება უნდა მოხდეს. დიახ, ქაუდონანა, რა თქმა უნდა ირღვევა მათი უფლებები, აი მაგ პრობლემას წავაწყდით ჩვენ მუშაობის დროს, როგორც აღმოჩნდა, ვინაიდან ქალაქ ქუთაისში არსებული ყველა დღის ცენტრს ვესტუმრეთ, ხანდაზმულთა პანსიონას და სხვადასხვა ცენტრებს და აი როდესაც დავთვალიერეთ აღმოჩნდა და საკითხებზე ვისაუბრეთ, ყველაფერი კარგი, რაც ხდება ძალიან კარგი, ეს დღის ცენტრები რა თქმა უნდა მისასალმებელი და უნდა იყოს, მაგრამ აღმოჩნდა პრობლემა, რომ კვოტირება აქვს ძალიან ესეთი, ვთქვათ, მიზერული და რაღაც დავშვათ ზოგს 15, ზოგს 20, ხო, აი ძალიან ცოტა და ძალიან ბევრი ადამიანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ჩვენ და როდესაც მოდიოდნენ, ანუ დავშვათ რაღაც პრობლემის იყო, აღმოჩნდა, რომ დავშვათ უნდა დღის ცენტრში მისვლა, მაგრამ ვერ მიდიან, იმიტომ რომ მათზე არ არის დაშვებული ის კონკრეტული ვაუჩერი, ანუ ათვისებულია. ხო, უკვე ათვისებულია და მათ უწევთ წლობით რიგში დგომა, რომ მივიდნენ დღის ცენტრში. ხართ 3-4-5 წელი რო ელოდები იმას, რომ დღეს 5 წელი ხო პატარა არ არის, არა? და შეიძლება რიგვა არც მოგიწია. თუ ბავშვთა დღის ცენტრზეა საუბარი, შეიძლება ასაკმა საერთოდ ვეღარ. დიახ, მე არ გადაცხადე ბავშვთა დღის ცენტრზე ზოგადად ვსაუბრობ, ანუ ეს ეხება როგორც ბავშვთა დღის ცენტრს, ასევე ზოგადად ვსაუბრობ, მაგრამ ესე ხომ ზემოთ და არიან პირები, აი ამას წინ ყავდა ჩვენე კონსულტაცია გავუწიეთ 35 წლის მაგალითად პირი, რომელიც ახლა და დედ მშობლები იყო, სამი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მშობელი და გვთხოვა დახმარება.
რომ იქნება ჩვენი შვილები არიან სულ სახლში და ძალიან განისტიან ამ მდგომარეობას და იქნება რომელიმე დღის ცენტრში გავამწესოთ. ჩვენ ფაქტიურად ახლა ვართ, აი არაფერი არ შეგვიძლია, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს სპეციალური კვოტირება და სანამ მათ რიგი არ მოუწევთ, დღის ცენტრს ვერ ისარგებლებთ. აი ეს რა თქმა უნდა მათი უფლებების დარღვევა და ფიქრობ, რომ ამ კუთხით აუცილებლად ჩვენ გეგმავჩობთ ეგ სოციალურ აგენტოსთანაც თანამშრომლობას, რომ აი რაღაცნაირად ამ ადამიანებს დავეხმაროთ. და გამოსავალი რეალურად დავეხმაროთ, იმიტომ რომ ჭირდებათ ამ ადამიანებს გამოსვლა სახლი და საზოგადოებაში ურთიერთობა, თავიანთი უნარების წარმოჩენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნარი აქვთ ამ ადამიანებს. და რა თქმა უნდა, სახლში ყოფნით შემდეგ უფრო და უფრო ილახება მათი უფლები, იკეტებიან და საერთოდ აღარ უნდა საზოგადოებაში გამოსვლა. რა ვიცი, მიზანი უნდა იყოს ის, რომ მოხდეს ამ ადამიანებს საზოგადოებაში გამოსვლა და ალბათ აუცილებლად უნდა ითქვას ისიც, რომ სამოქმედო გეგმაში და არა მარტო სამოქმედო გეგმაში, ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკის მიმართულებით, თქვათ რა კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაში თვითმმართველობების წვლილი დღეს უკვე გაზრდილია და შესაბამისად გაზრდილია მათი პასუხისგებლობები. შესაბამისად, აი ამ საკითხში თქვათ გადაწყვეტის დონეზე რეკომენდაციაც შეიძლება იყოს შეთავაზებული თვითმმართველობისთვის, რომ მათ მოახდინონ იმ ადგილების სუბსიდირება, რომელიც ვერ ფინანსდება მიმდინარე მომენტისთვის, მაგალითად შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ზრუნვის პროგრამის ფარგლებში. ეს გარკვეულწილად ვალდებულებაც არის ასახული სამოქმედო გეგმაში თვითმმართველობის მხრიდან და მეორე მხრივ პროგრამა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ თანადაფინანსების სახით ადგილობრივი სტრუქტურებიდან იყოს თქვათ მობილიზებული ბიუჯეტის ნაწილი და ის მომსახუროს სწორედ აი ამ დღის ცენტრის ტიპის მომსახურებების წარმართვას. დავამატებ თუ შეიძლება, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ ეს საკითხები არ უნდა აიცილოს. ანუ ეს არ არის მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების მოვალეობა და ის უნდა უნდა დაგვეხმაროს ამ საკითხების მოწესრიგებაში და მათ უნდა აიღოს სრულად ვალდებულება, იმიტომ რომ შეუძლია ძალიან ბევრი ამის გაკეთება ამ კუთხით და ამიტომ თხოვ მათ, რომ დაგვეხმაროს არა მარტო ტრანსპორტის კუთხით, არამედ ამ დღის ცენტრების კუთხით და ყველა კუთხით. ანუ მათ ხელეწიფებათ ეს და შესაბამისად ვალდებულებაც აქვთ ჩვენი მოსახლეობის წინაშე, რომლებიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. გასაგებია, გაბატონო, თქვენ დამოკიდებულება როგორია, როგორ უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი, რომ საბოლოო ჯამში არ დაიჩაგრონ არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, არ შეილახოს ამ ადამიანების უფლებები. პირველ რიგში მიძლია თქვა ეს არის, რომ ძირითადად 2009 წლიდან მანამდეც არსებობდა რიგი შემთხვევები და საპილოტო პროგრამები, მაგრამ 2009 წლიდან ოფიციალურად ჩვენი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს კურსი უკვე ერთპიროვნულად მიმართული იყო იქით, რომ დაინერგა მასობრივად ინკლუზიური განათლება საქართველოს 10 რეგიონში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ყველა ბავშვის უფლება იყოს დაცული, მათ მიიღონ ხარისხიანი განათლება საცხოვრებელ სახლთან ახლოს. დღეს მინდა ვთქვა, ესეც მნიშვნელოვანია და წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ თითქმის ქალაქ ქუთაისის 50% სკოლებისა ჩართულია ინკლუზიურ განათლებაში, რომელიც სხვადასხვა სერვისს ახორციელებს. ეს არის სპეცმასწავლებლით უზრუნველყოფა, ეს არის ადაპტირებული დამორგებული პროგრამები, ამბავშვების ცნობიერების ამაღლება, ინტეგრაცია, ადაპტაცია და ასე შემდეგ რიგი სხვადასხვა მომსახურებისა და ასევე მასწავლებელთა და მშობელთა ცნობიერების ამაღლება. მე ვერ გეტყვით, რომ ეხა ყველაფერი ძალიან კარგად არის, მაგრამ ამირი მიწა ცოტა გაიხნა, ანუ გადავდგით რამდენიმე ნაბიჯი და უკვე სკოლებში მიღებულია და უკვე ყველა სკოლას აქვს უფლება და ვალდებულება ასეთი ბავშვებისთვის გახსნას კარი და ყველა ბავშვს აქვს უფლება მის შესაბამის ასაკიც გათვალისწინებულ კლასში ისწავლოს. მე მინდა მიმართოს უბრალოდ აი ამ ბავშვებს, მათ მშობლებს, რომ ნებისმიერი სკოლა მათთვის იქნება ღია, იმიტომ რომ სახელმწიფო ამაშიც დებს რესურს. ანუ ყველა სკოლას შესაბამისად ბავშვების ჩვენს მიერ იდენტიფიცირების და ენიშნებათ სპეცმასწავლებელი. სპეცმასწავლებელი ღებულობს შემდგომ კიდევ კვალიფიკაციას, განათლებას კონკრეტული მიმართულებით, ის ეხმარება სკოლას, ეხმარება მშობელს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ეხმარება ბავშვს. მე-9 კლასიდან შეგვიძლია უკვე და გვაქვს ამის გამოცდილება 2 წელიწადზე მეტია, რომ რეფერირება მოვახდინოთ პროფესიულ სასწავლებლებში და ბავშვები, რომლებიც სხვადასხვა საჭიროებებით გამოირჩევიან, მათ ყოველგვარი
ზედმეტი მინიმალური ტესტირება ჩასაბარებელი და ყოველგვარი თანხის გადარიცხვის ფინანსური უზრუნველყოფის გარეშე ეძლევა შესაძლებლობა რომ მიიღონ აი მაგონ კვალიფიკაცია და მიიღონ დიპლომირებული განათლება იმ მიმართულებებით, რაც მათ ხელებით წიფება და რაც მათ ინტერესთა სფეროშია. ეს არის სხვადასხვა საყოფაცხოვრებო თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ განათლების მიმართულება, რომელიც სხვადასხვა პროფესიას მოიცავს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ თქვით, რომ ყამირი მიწა იყო და რაღაც ძვრები არის. ჯერჯერობით კიდევ გვაქვს ბევრი პრობლემა, მაგრამ კინული დაიძრა და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ახალგაზრდა თაობა, თუგინ ჩემი სტუდენტებიც, თუგინ მშობლებიც უკვე ჩვენ ყველა ერთად თანამშრომლობთ, ეს არის ძალიან დიდი ძალა, რომ ამ სფეროში ხარისხიანად გადავდგათ ნაბიჯები. ანუ ეს არ იყოს იძულებითი, ეს იყოს უკვე პროფესიიდან და ჩვენი ვალდებულებებიდან გამომდინარე ქმედებები. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. და მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრის დირექტორი ლიკა კილაძე, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრი ჯადოსნური სამყაროს წარმომადგენელი ნათია ნამიჭეიშვილი, განათლების სამინისტროს მედია დისციპლინური გუნდის წევრი ნატო ქობულაძე, მულტიდისციპლინური უკაცრავად და ძალიან კარგია მედია. არ შეიძლება, იმიტომ რომ ესეც ახალი ტერმინია, თავისი ახალი რაღაცაა გაჩერდა ძალაუნებურად. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამართლებრივი ადვოკატირების დასავლეთ საქართველოს ხელმძღვანელი ადვოკატი ქეთევან სვანი და სტუდენტები და კიდევ ერთხელ სტუდენტებს დიდი მადლობა დარინე სალდაძე და სოფი ორმოცაძე აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ძალიან მინდა რომ საზოგადოება აქტიური გახდეს ამ თემებთან მიმართებაში და მათი ინტერესი დაინტერესება იყოს საკმაოდ მაღალი ამ კუთხით. დიდი მადლობა. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.